მცხეთა ომისგან თავისუფალი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში მუშაობა სტატუსისთვის UNESCO-ს ჰააგის მეორე კონვენციის კომიტეტში გრძელდება პროექტის განხორციელება 2010 წელს დაიწყო. მაპროოცირებელი ფაქტორი რუსული აგრესია გახდა. კრიტერიუმების დაკმაყოფილება პარალელურად UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის კონვენციის ნორმების მკაცრ დათვასას მოითხოვს. ეს არის ის კულტურული მემკვიდრეობის ფარი, რომელიც ჰააგის კონვენციის მეთექვსმეტე მუხლით არის დამტკიცებული. ლურჯი ფერის ან მორფეროვანი დროშის მფარველობის ქვეშ მცხეთის ისტორიული ძეგლების შეყვანაზე მუშაობა გრძელდება. გაძლიერებული დაცვის სტატუსი, რომლითაც მცხეთის ისტორიული ძეგლები განსაკუთრებულ მნიშვნელობას შეიძლება და შეიარაღებული კონფლიქტის დროს დაცვის კიდევ ერთი საერთაშორისო მექანიზმი იქნება UNESCO-ს ნომინაციაა ჰააგის კონვენციის მეორე ოქმით გათვალისწინებული. ჰააგის კონვენციით განსაზღვრული არის, რომ კულტურული მემკვიდრეობის ობიექტები, მუზეუმები და ის პერსონალიები, რომელიც ამ ობიექტებს ემსახურებიან, დაცული უნდა იყვნენ საომარი მოქმედებების დროს. ყველა მხარე, რომელიც ხელს აწერს ამ კონვენციას, ვალდებულია, რომ დაიცვას ეს კონვენცია და საომარი მოქმედებების დროს პრობლემა არ შეექმნას აღნიშნულ ობიექტებს. მცხეთისთვის ომისგან თავისუფალი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მოსაპოვებლად პროექტი 2010 წელს დაიწყო. ექსპერტები ამბობენ, რომ ნომინაციის კრიტერიუმების დასაკმაყოფილებლად მცხეთამ ჯერ UNESCO-ს მითითებები უნდა შეასრულოს და საფრთხეში მყოფ ძეგლთა ნუსხიდან UNESCO-ს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძირითად ჩამონათვალს დაუბრუნდეს. ეს მეორე სტატუსი მიბმულია ამ კონვენციასთანაც გარკვეულწილად, იმიტომ რომ თუ თქვა სახელმწიფო მხარე არ უზრუნველყოფს ძეგლის დაცვას, ესეთქა მშვიდობიანობის თუ კონფლიქტის შემთხვევაში, რა თქმა უნდა UNESCO ასეთ სტატუსს არ გასცემს. არის მთელი რიგი მოთხოვნები, რაც სახელმწიფო მხარემ უნდა დააკმაყოფილოს. ამ სტატუსის მოსაპოვებლად საქართველო ლიბანის ქალაქ ბიბლოსთან ერთად მონაწილეობს საერთაშორისო პროექტის ფარგლებში, რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს. კულტურის უწყებაში განმარტავენ, რომ მუშაობა საკითხებზე აქტიურად მიმდინარეობს და მისი ნომინირება 2014 წლის 1 მარტს არის დაგეგმილი. ის ქალაქი, რომელიც შესულია აი ამ ქალაქების რიცხვში, იქ რომელიმე სხვა სახელმწიფო ტანკი თუ შეიყვან ან ავტომატი ისროლა რა, ის უკვე ჰააგის ტრიბუნალის წინაშე წარსდგება. ექსპერტები განმარტავენ, რომ UNESCO-ს ჰააგის მეორე კონვენციის ამ ნომინაციაზე საქართველოს წარდგენის ეს პირველი შემთხვევა. ქართულმა მხარემ გადაწყვეტილება 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მიიღო.